متخيل يصير من فوق ايش؟ هو عكس يصير واو اذا تفول اوف ذس. كاي. خو. خو.
არა ძალიან მაგარია. სიმაღლეში ხედა кайფ რა. ადა დაფრინდით პანორამიდან და იქ ხოლმე კანიონში მივდიოდი და აქ ვაფშე ზევიდან ჩანს. ო, აბა რა თქმა უნდა. იქ დაფრინა ცვანეთში. ცვანეთში ძმაო რაჭიდან ამ ცვანეთამდე დაფრინა. შეგეურა და ძმაო რო წავედი მეშტეში ვიღაც ეზოში დავჭიდი გაგიჟებული ყოველთვის. საიდან მოდიხარო რომ და რამდენ ხანს იმდე? ორი დღე დაგჭირდა რა. ორი დღე დაფრინავდი? არა, ღამე ცანა არის ესე ქუშხთან სოფელი. იქ გავა შემოვიარე რა რომ ვენახა რა ეს ყველაფერი რა და ეს რა დე ეს გუდაური კანადელი აა ნევა იგრძნობა მაგრა. ესაც მორ დაბლა არ იყო, მაინც მაქსიმალურად ეცადე რომ გვერდით ამ სიმაღლეზე იყო რა. თავიც რომ დაბლა